მე ეს ის არა, რაღაც კაკუნის რო ეშინია. კაკუნის რო ეშინია, ეგ არის, გავუშვი. ხო, მაგრამ შეხედე რა რო არის ჩემი საყვარელი პერსონაჟია. კაკუნი გავუშვი. ანუ არა, ერთ რაღაც ამ ბრძოლაში და ჩვენი გუნდი დაიტოვის გუნდი თუ ნებისმიერი სხვა ადამიანი ვინც რუსთაველზე იბრძვის, იმიტომ კი არ ვართ შესული რომ ჩვენ კომფორტი და სიმშვიდე და სიწყნარე გვინდოდა. არა, ჩვენ ვიცოდით რომ ეს ბრძოლა იქნებოდა გრძელი, ჩვენ ვიცოდით რომ ეს ბრძოლა მოითხოვდა გარკვეულ მსხვერპლს, იმიტომ რომ ჩვენ კი არა, ხო 50-ზე მეტი ადამიანი გვყავს ციხეში, რომლებიც თავისი თავისუფლება გაწირეს ამას და ჩემი კომფორტი და უსაფრთხოება და ის რომ ეხა იმედის პროპაგანდას როგორღაც გაუძლო, ეს მგონია არც ისე დიდი მსხვერპლშეწირვაა, რასაც ჩვენმა ბიჭებმა და გოგოებმა გაიღეს თავისი ცხოვრების ნაწილი ჩვენი თავისუფლების ხო, და ჩვენ იმედი ჩვენ დაქცინეთ განსაკუთრებით კაკუნზე და მაგაზე აგეწვა. შეიძლება ლიბერდებილ ჩმორებს რაღაცა უთხრათ. მე არა, არ შეიძლება. არა, მართლა არ შეიძლება, ილოს უთხარი რა. ილოს გეტყვი, კარგი. შენ რო იძახი რომ თავი გავწირეთ 50 კაცმა. ამ ბოლო დროს გადავავლე მათ სუდებს. რა სასამართლო. აბსოლუტურად ყველა იძახის რომ მე არაფერი არ გამიკეთებია. ანუ რევოლუციონერმა ხო ეგ უნდა თქვა, კი მე ვისროლე ბომბი და კიდევ ვისროლ, ხო ეგეთი თემაა? კი. არა, მე ვაფშე არ ვიყავი იქ და მე რა უდანაშაულო ვარ. ბიჭო, ჩამოყალიბდით, შეგნებულად წახვედით მაგაზე რომ ფეიერვერკი ისროლე თუ უდანაშაულოები ხართ რა. ეგრე არ არის ძმაო ჯერ. კარგი. ილო არის ჩემი გიორგი ვაშაძე, ფავორიტი ტიპი. არ.